Dakle, Nika Meliari, ჩვენ გაიცემის სტუმარი, დიდი მადლობა, რომ იღებთ მონაწილეობას ჩვენს გადაცემაში. Სხვათაშორის, დღეს ბევრი რაღაცა ორაზროვანი რეაქცია მოყვა. Დღეს თქვენის შეფასებას გულისხმობ, ზოგი ამბობდა, რომ ზოგმა არ მოგიწონათ თქვენს აქცელი და ზოგი პირიქით ტაშის მკვლელებიც ბევრი ყავდათ. Მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისთვის. Არც ტაშის დაკვრისთვის ვიბძვი და არც იმისთვის ვიბძვი, რომ ყურადღება მივაქციო ადამიანებს, რომლესაც ესა თუ ის ჩვენს მიერ გადადგმული ნაბიჯი არ მოწონთ, ან არ მოეწონათ, ან არ მოეწონებათ მომავალში. რა თქმა უნდა, ვცდილობ გავითვალისწინო ადამიანების შეხედულებები, რეკომენდაციები, მაგრამ ოდესაც ვარ დარწმუნებული. Პირველ დღიდანვე ვიცი, რისთვის ჩავერთე ამ ბრძოლაში და ხედავ, რომ უბრალოდ ქვეყანას ხელისუფლება და ხელისუფალი არ მართავს და მართავს რეჟიმი, რომელიც თავიდან ბოლომდე დგას აი ამ ადამიანებზე, მართულ ადამიანებზე, ვისაც თავი მოუყარეს ევროკავშირის ოფისთან ქართულმა ოცნებამ, ჩემი ევროკავშირის ოფისში შესვლის შემდეგ, როცა ხედავ, რომ შენს ხარდაჭერს, შენს ამომრჩეველს, შენს თანამოაზრეს მხოლოდ იმიტომ ჭრიან, მხოლოდ იმიტომ ჭრიან სახის არეში სასიკვდილოდ და უსორდებიან ფიზიკურად, პრაქტიკულად ყოველდღიურ რეჟიმში. ეს ადამიანები მშვიდობიანად გამოდიან საარჩევნო კამპანიის ფარგლებში და სურვილი აქვს დაესწრო სხვადასხვა სოფლებში, ქალაქებში გამართულ ოპოზიციის მიერ შეხვედრებს. და იცი, რომ არა წარმოებული კამპანია, რომელსაც ჩვენ ვაწარმოებთ, რო არა ის ბრძოლა, რომელსაც ჩვენ ვაჩაროთ. ეს ადამიანები არ დაჭერლები იქნებოდნენ, ხო? ჩვენ რო დავნებებული ყავიჩო, კაპიტულაცია გამოგვეცხადებოდა. ჩვენ რო გვეთქვა, რომ კი ბატონი იყოს ბურუძიძე, მომდენო 30 წელიწადი იყოს ბატონი გომელაური, ნენ ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ხო? ხო, ეს ადამიანები განცდა მაგ პასუხისმგებლობას გვძნობ, რომ ჩვენი ბრძოლით, რომელშიც ისინი ნებაყოფლობით არიან ჩართულები, სახით ხდებიან, ხო? და მე არ შემიძლია მათ გვერდით არ ვიდი. შემდეგ სტუმარი ზუსტად მე არ შემიძლია ამ ადამიანების გვერდით არ ვიდგე, იცით? დვანიში ჩავედი და ვნახე ხა მთელი საქართველოს საუბრობთ ორ სასიკვდილოდ დაჭრილ ადამიანზე. მაგრამ მე იქ ვნახე პირადად ადამიანები, რომლებიც ფიზიკურად არიან სასტიკად ანგარიშგასწორებულები, რომლებიც აქციის სრულობისას ვერ გამოვიდნენ, არ გამოვიდნენ და მოერიდათ ვიდეო კამერების და ჟურნალისტების, რომლებიც აუცილებლად თხოვდნენ მათ კომენტარებზე. ზოგს თავი შეხეული აქვს, ზოგს თვალი ჩალურჯებული, ზოგს ცხვირი მოტეხილი. იცით? და ამ ყველაფერზე ხედავ, ვიცი რას აკეთებენ რუსთავში, ვიცი როგორ ძალადობენ და ვერ უნდა დაუშვათ ესეთი რაღაცა. მე ყოველ შემთხვევაში თავისი ნაკლოვანებებით, თავისი უპირატესობებით, ეხა რა, რომელი ჭარბობს ეხა საზოგადოებამ განსაზღვრა, მაგრამ ერთი რამ ვიცი, ალბათ მე არ ვთამაშობ ამ პოლიტიკურ საზოგადოებრივ ცხოვრებაში. ვარ ისეთი, როგორიც ვარ. მე თავისუფლად შემიძლია ვიყოს ხვანაერი. მე თავისუფლად შემიძლია ჩავუვარო ბატონ კობახიძეს გვერდი და თითქოს ვერ დავინახე. მე თავისუფლად შემიძლია ამ ადამიანს ტაში დავუკრა იმ ძალადობაზე, რასაც ბევრი სამწუხარო დაკეთებს, ხო? შიშით, ჩანტაჟით თუ უგუნურობით, ეს სვასაკითხია. მაგრამ როდესაც ვიცით, რომ ასეთი ძალადობის ფაქტები და აქტები ხორციელდება, ისიც ხომ უნდა გავიაზროთ, რომ ეს თავისით არ ხდება. უჩინ მაჩინი არაკეთებს ამას და არაკეთებს უხილავი ხელი, ეს ხო დაორგანიზებულია. ვინ არის ერთ-ერთი ადამიანი არის ბატონი კობახიძე, ერთ-ერთი სამწუხაროდ ერთ-ერთი და არა ერთადერთი, რომელიც არქიტექტორია ძალადობრივი დარბევების და აქტების, ხო? მაგრამ განსხვავდება, თქვენ წარმოიდგინეთ, ქართული ოცნების სტანდარტის გათვალისწინებითაც განსხვავდება ყველა დანარჩენი ქართული ოცნების ლიდერისგან. ეს არის ადამიანი, რომელიც ყველაფერს კადრულობს. და ამბობს, რომ თვითონ დმანიში დარბევა მოვაწყეთ ჩვენ, ანუ ოპოზიცია. ოკეი, დავიდე. არმიდა ამ ქვეყანაში მაქვს, მე მგონი, ამის უფლება და მოსახლეობა განსაჯოს, ვინ როგორ იქცევა. ხო, აი ნიკა, თქვენ არმიდა ასეთ სახელმწიფოში ცხოვრება და მივცეთ ამ ძალას ქვეყანა დაადუღოს და ქვეყანა დახუფოს, მოხუფოს და შანსიც კი დაეკარგოს ოდესმე განვითარების. კი ბატონო, ერთი კითხვა მექნება თქვენთან. აი თქვენ ახსენეთ, რომ მე შემიძლია სხვანაირადაც მოვიქცეო, ხომ? ანუ მოვიქცე და არ შევიმჩნიო კობახიძე, თქვა რაღაცებზე თვალი დახუჭო. ახო, აი კობახიძე მაგალითად ინტელექტში მოგიხსენია თქვენ, რომ ანუ ინტელექტი დაგიწუნათ, ინტელექტი და აი, როდესაც ასეთი ჯგუფური ანგარიშჭორებებია, ხომ?
პოლიტიკოსი ნიკა მელიას წინააღმდეგ ოპონენტი პოლიტიკოსი ის როგორც პოლიტიკოსი ისე აღიქვათ აი გულწრფელად რომ მიპასუხოთ ამ ტრაგიზმი ამაში მდგომარეობს აქაც გულწრფელად პასუხოთ მე არ უყურებ ამ ადამიანის ბატონ კობახიძეებს და სხვებს როგორც ჩემს მოწინააღმდეგე პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლებს ან ხელისუფლების წარმომადგენლებს ან პოლიტიკოსებს არ არის ესენი ჩემი ვიზავე პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები ნუ ჩამოყალიბებული ოლიგარქიული რეჟიმის ფარგლებში მოქმედი მოძალადეები არიან ასე უყური კი ბატონო შეიძლება თუ კი ვინმე მე ამაში ამ შეხედულებაში არ მეთანხმება ჩვენ საერთო ენას ვერასოდეს ვერ გამოვნახავთ მე ირაკლი კობახიძეში არ ხედავ პარტიის თავმჯდომარეს რომელიც არის ქვეყნის მართვის ადამიანთან მე ირაკლი კობახიძეში არ ხედავ პარლამენტის წევრს მე ირაკლი კობახიძეში არ ხედავ საჯარო მოხელეს არ ხედავ ადამიანს რომელიც პასუხისგებლობას იღებს ქვეყნის სტაბილური და მშვიდობიან განვითარებაზე ამ ქვეყანაში ამ ადამიანში ხედავ ზალადობას ვერაგობას ბოროტებას და ძალიან ცდებით თუ ვინმე გონია რომ თავდადების გარეშე საკუთარი ხარდაჭერების გამხნევების გარეშე და იმ სიგნალის გაგზავნის გარეშე რომ პოლიტიკოსები ჩვენ მზად ვართ პირველი დარტყმა მივიღოთ ამ რეჟიმს ისეს მოუღრიცავს ქართველი ხალხი არა დიახაც ვითვალისწინებ ჩემს პოზიციას ვითვალისწინებ ჩემს პასუხისგებლობას და მე არ მინდა რომ ხვალდაზე კიდე ვიღაც შვიდობიანი მოქალაქე იმისათვის რომ ბედავს მიიღოს მონაწილეობა შეხვედრაში დაჭრან იარაღით დაჭრან ცივი იარაღით არ მინდა უბრალოდ სადაც მაქვს შესაძლებლობა მინდა ვამხი მინდა ვამხილო მე არ ვუყურებ ამ პროცესს დღევანდელი გადასახედიდან შეიძლება ფილოსოფიური პოლიტიკოს არ უნდა ჰქონდეს გატაცება ფილოსოფიისგან მაგრამ ნუ ვცდილო ყოველ შემთხვევაში მომავლის გადმოსახედიდან დავინახო პროცესები და ზუსტად ჯერა და ვხედავ რომ ეს არის მომენტუმი ამ ქვეყნის განვითარების და ამ შანსს თუ გაუშვეთ სახელმწიფოს დაიკარგება მინიმუმ მომდევნო 15-10 წელიწადი რომ რაიმე სახით ერთი ნაბიჯი მაინც წინ გადავდგათ კი ბატონო მივიღებ და ვიღებ შეიძლება ადამიანს არ მოიწონოს ამ ფორმა ან შინაარს მაგრამ შეიძლება შეთხოვოში ის ადამიანები მომიწოდებენ რომ იცით რა ეს არ არის ჩემთვის მისაღები რომელსაც და არც ამოჩეველი ყავს არც ხარდაჭერი ყავს არც თანამოაზრე ყავს და მე ჩვენ როდესაც ვიცით ახლა სული დამეწვა ამ ადამიანს როცა ვიყურებდი რატომ გაუწოდე ფიზიკურად არავინ არის ის და რატომ არავინ არ დაისაჯა ეუბნებით ხელში იდენტიფიცირებული ადამიანები არის 19 ადამიანი ზონდერი იდენტიფიცირებულია 19-ი არის ამაზეც ხონდა ელჩებდა საუბარი არც პროკურორი ყავს ქვეყანაში არც პოლიციელი ყავს არც მოსამართლე ყავს არც არანაირი სამართა დამცველი ქვეყანაში არ ყავს ხედავ ამის ფონზე შენი თანამოაზრეები სამატყოფო და სამატყოფოში გადაყავთ იმიტომ რომ ქვეყნის ინტერესები სადაროჟოზე დგანან და მაპატიეთ ახლა ჩაუვარო გვერდი ამ ზალადობის ეს თავარ ერთად სულიზე ჩამდგმელს ისე რომ არ მუთხრა ის რასაც მას ის რასაც ვფიქრობ მასზე მე მაშინ არ ვიქნები მე მაშინ ვითამაშებ მე ვარ ისეთი როგორიც ვარ მე არ ვთამაშო და ასეთსაც ვაპირებ დარჩენას მე შემიძლია ვითამაშო შემიძლია ისეთი ურთიერთობა მქონოდა მოძალადეებთან წლების განმავლობაში დაბადების დღეს არ გადაიხდიდე ერაკი კობახიძე რო არ დავეპატიჟები და არ შემემჩნია ყველა ის მანკიერება რომელიც ჩვენს გარშემო ხდება ძალიან ადვილია რა ერთმა და უნდა გააკეთა ეს ყველაფერი შემეძლო ტენდერები მოიგოთ ჩემ მეგობრებს ამ ბრძოლაში არ გადავარდნილიყავით თავში არანერვიულად ოჯახის წევრებს მეგობრებს ახლობლებს ძალიან ადვილია ამის სურვილი და დიდი იმედიც ხონდათ ბე პოლიტიკოსთან მიმართებაში მაგრამ პოლიტიკოსობაზე საუბარიც უხერხულია უბრალოდ პოლიტიკოსობაზე თავს რო დებდე პოლიტიკური პროცესი უნდა გქონდეს რისთვის ვიბრძვით ჩვენ ვიბრძვით რომ პოლიტიკური პროცესი ნორმალურ კალაპოტში მოექცეს რატომ გვინდა ვადამდელი არჩევნები გვინდა ვადამდელი არჩევნები იმიტომ რომ ჩატარდეს სამართლიან გარემოში ეს კი კენჭის ხა მოვიდეს კოალიციური მთავრობა სასამართლო იყოს დამოუკიდებელი თავისუფალი პოლიციელი იყოს ნამდვილად პოლიციელი რომელიც პატივსებს საკუთარ მუნდის და კობახიძე მანქანაში რო ჩაждდება აი ამ სიხტალის
დემონსტრაციის შემდეგ რომელიც მან გააკეთა თავის თავი არ მოეწონა როგორც ჩა გაბრაზებული სარვაზე ჩაჭი ჩაწეს რომ ეხლა მელია არის შესული ევროკავშირის ზობიში და შევიდა შევიდა აბა თქვენიცით ეხლა დაირაზმეთ მიდით ჩაქოლეთ პატირიბეცით რა თქმა უნდა კარხალს სახლო რა დაინახა მან დღეს არ ჰაცელის რეკომენდაცია იყო თხოვნა იყო სანა ვითარება არ განემუხტებოდა ჩვენ გავჩერებული ყავით მის ოფისში და გავჩერდით მაგრამ კარხალსმა რაც დაინახა ბევრი რამ ხონდა ამ ადამიანს დანახული და არა მარტო მას ძალიან ბევრ ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორს მაგრამ ნუ ის რაც დღე რასიც დღეს დარწმუნდა მე მჯერა რომ ამასაც ვერ წარმოვიდგენ ამასაც ვერ წარმოვიდგენ და დეტალები რომელიც ახლა მე საუბარი არ მინდა ნაწილობრივ თქვენ ისაუბრეთ მაგრამ ნუ თუ ქართულ ოცნებას გონია რომ ამ ოფისიდან ჩვენ თუ გამოვიდოდით და ისინი თავიანთ დაგეგმილს სისულეში მოიყვანდნენ და ამით ისინი დარჩებოდნენ მოგებულები ძალიან ცდებიან და ნუ აი რას ამბობთ რა თქმა უნდა ეხლა კარხალის თხოვნა იყო გასათვალისწინებელი ხო იქ იქნებოდა რა სისხლის ღორა ხო და რა მეც უნდა მომეწოდებია მეც უნდა მომეწოდებია აი ვიღო ადამიან რომელმაც არ გაითვალისწინა ელჩის თხოვნა ხო და აი კარ ვიყავე მე და დიდი მადლობა ყველა ჩემ კოლეგა პოლიტიკური პარტიების ლიდერებს იქ იყო ბადრი ჯაფარიძე ბათუ ქუთელია ელენე ხოშტარია სალომე სამადაშვილი ადამიანებს ჰქონდათ კამპანიური შეხვედრები დაგეგმილი მაგრამ ყველა პატივით ეცით კარხალის თხოვნას მაგრამ ნახეთ რამდენად დაუაზრებელ ნაბიჯებს დგამენ აი დაუშვა და არ გაგვაქვს თვალისწინებინა კარხალის თხოვნა და გამოსულიყავით და რა აქ ნახავდით ხა ჩაქოლილ პოლიტიკოსებს და დღეს გვიან საღამოს რა ვითარება იქნებოდა სახელმწიფოში და ქვეყანაში და ეს ყველაფერი საიდან მოდის კომპლექსები და კობახიძესი ეს არის ადამიანი რომელიც ყველაფერს კატრულობს გუშინ და საკუთარ მეგობარს ეძახის რომ ხარ ვინც ხარ ხარ კოკაინში ეძახის და ხარ რას არ კატრულობს ხო მათი უთეთო მათი უთეთო არა ფაქტი სიმართლე ხო ერთია არა ყველაფერს ცირკი უწო და რადგან გახარია ახლა ამათო სან თავის პოლიტიკური და დაპირისპირება მის ცისკულზე არა შეიძლება ცირკი არა ცირკი აი რასაც გახარია ამბობს ტრაგედია ის რაც ბანიში ხდება ტრაგედია ესაც კოცხეში მოხდა ტრაგედია ესაც 20 ივნისს მოხდა ტრაგედია ესაც 5 ივნისს მოხდა ხართ ან ვეგუებით ან არ ვეგუებით და თუ ხართ თქვენ საკუთარ ანუ ადამიანები ვისაც ცირკად მიაჩნია ბრძოლა საკუთარი ქვეყნის ინტერესებისთვის დააპირებთ თეთრი ხელთათვანები რომ მხოლოდ გამარჯვებად გეტაყოთ როგორ ბრძანდებით აი აა იძალადეთ დმანიში მხოლოდ ორი ჭრილობა მიაყენეთ მშვიდობიან აქციის მონაწილეს ნუ ნუ კარაუშო შემდეგში ეს ყველაფერი აღარ გამოიმეორო თუ ასე აპირებთ რეჟიმის დამარცხებას ხო ძალიან ცდებით საქართველოს მოქალაქეს სჭირდება დანახვა პოლიტიკურ ლიდერში როი საკუთარი სიცოცხლის დათმობიც არის მე პირველ რიგში მეამსიამოვნებს ხო მუდმივად ვიყო ქარცეცხლის ეპიცენტრში ხო მაგრამ სხვა გზა ან იბრძვი ან არ იბრძვი საშუალო არ გამოდის მეგობრებო არ გამოდის ან იბრძვი ან არ იბრძვი ნიკა აი ბრძოლასთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ აი დღეს როდესაც ხდებოდით მესმის როდესაც ხდებოდით ხომ თქვენ მაგალითად ელჩებს ახსას როდესაც შეხვდით აი როგორი რეაქციები მოდის მათგან მე მესმის რომ ყველაფერზე არისაუბრებთ მაგრამ აი უყურეთ როდესაც ჯგუფურ ანგარიშჭორებებზე გვაქვს სახეზე ყოველდღიურად ქვეყანაში ხომ დღე არ გადის რომ ადამიანები პოლიტიკური ნიშნით ერთმანეთს ამწვავე და არ დაუპირისპირდნენ ეს ასახვას პოვებს ჩვენი დასავლელი პარტნიორების რეპორტებში და რაღაცნაირად მათი რეაქცია იქნება უფრო მეტად ხისტი თუ არა ჩვენი ვალდებულება ვინ საზოგადოებრივ პოლიტიკურ ცხოვრებაში აქტიურები ვართ და ნუ მე თვითონ ერიდება რომ ვინმე პოლიტიკოსს უწოდებ იმიტომ რომ კიდევ ერთი გავემეორებ ნუ პროცესი ხო უნდა გიწყვდეს ხო და არქვა ეხლა თუ სამავტყოფო არ გაქვს ქვეყანაში ექიმი როგორ უნდა დაიქვა ეხლა არ არსებობს ეს ექიმი თუ ეხლა პოლიტიკა აკეთებ და პოლიტიკური პროცესი არ არის ამერ პოლიტიკოსი ხარ ხო მორჩა რა შემოვიდა უბრალოდ კრიმინალთა ჯგუფი რომლებაც მიიტაცეს სახელმწიფო დგანა თავიდან ბოლომდე სპეცსამსახურებზე და ათამაშებენ საკუთარ ადამიანებს კამერებთან და ეძახიან მათ პოლიტიკოსებს კობახიძეებს და აშშენებს ასე შემდეგ კალაძეებს და ღარიბაშვილებს ხო არასოდეთ ასეთი დიდი ყურადღება მიყობილი საქართველოსში კარსონგარი არჩევნებისათვის ჩემი განცდა ჩემი ინფორმაცია ჩემი ასე ვთქვათ მყარი შეგრძნება თუ რას აკვირდება ესა თუ ელჩი არასოდეს გავსი ამ ქონია ბამბაც კი იჭრიალებს ამათხელში ბამბაც კი იჭრიალებს და დღევანდელმა დღემ კიდევ ერთხელ დაარწმუნა
გაყალდება არჩევნები? მეკითხებიან რიტორიკულად, აი რომ გაყალდეს, როგორ უნდა გაყალდეს არჩევნები? თუ არჩევნები გავაყალბებინეთ, ასე შემთხვევაში გაყალბება. არჩევნები არ უნდა გავაყალბებინო. იცით რა არის? წინა არჩევნების შედარება 2 ოქტომბერთან არ შეიძლება ფაქტორი იყოს, რომელიც ჩვენ წინააღმდეგ მუშაობდა მათ შორის ოპოზიცია თლიან დაქსაქსული იყო. თლიან დაქსაქსული იყო სხვადასხვა კონტროლ. სხვადასხვა კონტროლში რა თქმა უნდა, ყველა ქალაქში ჩვენ თანამშრომლობთ. სხვადასხვა კონტროლში იყო. არჩევნები ყალდება იმდენად, რამდენადაც ჩვენ ვაძლევთ შესაძლებლობას. მე რაც შემიძლია გითხრათ არის შემდეგი. თითოეული კომისიის წევრი, დამკვირვებელი და წარმომადგენელი და არა მხოლოდ უბანში, უბაზე, საარჩევნო უბაზე იქნება 2 ოქტომბერს გმირი, რომელიც გამარჯვებას გამოუტანს საქართველოს და ისტორიას დაწერს. საიდან ვიცი? სასურველს რეალობად არ ვასაგებ. ამ ადამიანებთან მაქვს კომუნიკაცია. ეს ადამიანები განგებდგავენ ამნაბეს, არ იქნება ადვილი საარჩევნო. არ არის ადვილი ხახნო ოლიგარქთან ბრძოლა. ვიდი აბა ებრძოლე ლუკაშენკოს და ებრძოლე სხვადასხვა ქვეყნის ავტოკრატებს და დიქტატორებს. არ არის ადვილი. ჩვენ თუ იმის მოლოდინიკოსო ბიძინევანიშვილი ხელისუფლებაში ყოფნით დაიღლება და ჩვენ ერთ დღეს პრესკონფერენციას მოაწყოს და დაგვიძახის და გვეტყვის ახლა მომწმინდა მოყეჭებული მაგ თქვენი ჩაგვრა და შანტაჟი და წავედი ახლა მე სახში, თუმცა სახშია ისედაც, ხო? ეს არ მოხდება. ბრძოლა გამარჯვება არ მოიპოვება ბრძოლის გარეშე. გამარჯვება არ მოიპოვება თავდადების გარეშე. არ მოიპოვება დამნაშავების ხილების გარეშე და მაპატიოს ახლა იმ ადამიანმა, ვისაც სკაბრეზული გამონათქვამი არ მოსწონს, რომელიც დროდადრო გაიპარება ხოლმე იმ ადამიანის მიმართ, რომელიც შენს თანამოაზრეს და ხარდაჭერებს ჭრის და სამატყობოში აწვენს ორი კვირით და ერთი თვით. მე ამასთან შეგუებას არ ვაპირებ და თუ გივინმე აპირებს. კი ბატონო, მათ მაგივრათაც ვიბრძვით. და ისინიც იქნებიან ბედნიერ საქართველოში მაცხოვრებელი მოქალაქეები. ბატონიკო, ხომ არ გაქვთ ბოლო დეტალები სააკაშვილის გეგმებთან დაკავშირებით? რაიმე ახალი ხო არ იცით? მოკლედ და დავასრულოთ განაცხადს. მოკლე კითხვა, მოკლე პასუხი. ჩვენს გადაცემებში იგი იყოს ხოლმე შეიძლება მონაწილეობას თავად ექნება შესაძლებლობა გააკეთოს განაცხადება. მადლობა თქვენ პირიქით. მადლობა. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგხავთ რომ იყავით ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმარი დღეს.